Shvila da qanis da mindobit aghzrdis problemebze mjelobnen dges Kobuletshi parlamentis jamtelobisa da socialur sakitqta komitetis gasulit samushao shekhvedraze arasamtarobo da saertashvebiso organizatsiebi kanonproektis detalebs azustebeb. Shvila da qanisa da mindobit aghzrdis sakitqebtan dakavshirebit tskhari diskussia gamoiqva bavshvisa da mimghebi mshoblis asakma. Specialistebi ambobden rom asaks shoris sqoba imdonad gonivruli unda iqos rom meurvis rolshi tavat shvilobili ar aghmochindes da igi kidev ertkhel ar dazaraldes. Ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით გამართულ შეხვედრაზე კიდევ რამდენიმე კანონპროექტზე მუშაობენ, მათ შორისაა შრომითი მიგრაცია და უსაფრთხო შრომა. კანონპროექტების პარლამენტის მიერ მიღების შემდეგ საქართველოს კანონმდებლობა ევროპულს მიუახლოვდება. არის დისბალანსი, შულად აყოლეს სრულთა და გასაშულებ ბავშვთა შორის, მაგალითად დღევანდელი მონაცემებით დარეგისტრირებულია 3000-მდე პირი და წელწადში ხდება მხოლოდ 200-250 ბავშვის გასშულება, ანუ პირი როდესაც დარეგისტრირდება, მან შეიძლება შვილი აიყვანოს, ანუ რეგმა მოუწიოს 8-12 წლის შემდეგ. ფიქრობ, რომ დარეგისტრირების მექანიზმიც უნდა იყოს შემუშავებული და სწორად განსაზღვრული და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ სრულზე დამყარებული და ამ დისბალანსს დარეგულირებს აუცილებლად. ამ სამდღიან შეხვედრის შედეგად დღეს ჩვენ ვიხილავთ შვილათა ყვანისა და მიმდობით აღზრდის შესახებ კანონპროექტს, რომელიც აქტიურად არის ჩართული ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური საკითხთა კომიტეტის წევრები, აგრეთვე დონორი ორგანიზაციები, არასამთავრობო სექტორი. ჩვენ აგრეთვე განვიხილეთ სოციალური დაცვის სფეროში 2015-2016 წელს განსახორციელებელი საკანონმდებლო ცვლილებები. ერთი კომპონენტი, რომლის ფარგლებშიც ჩვენ აქ ვართ შეკრებილი ქობულეთში, არის ჯანმრთელობის და სოციალური საკითხთა კომიტეტის გაძლიერება, მისი შემდგომი ორი წლის სამუშაო გეგმის, სტრატეგიული გეგმის შემუშავება და ამ სტრატეგიული გეგმის ფარგლებში ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის კანონპროექტი, რომელსაც დღეს ჩვენ განვიხილავთ შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს, ასევე სოციალური მომსახურების სააგენტოს და არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი იყოს თანამონაწილეობრივი და ყველა ამ სფეროში ჩართული ექსპერტის პოზიცია იყოს გათვალისწინებული.